Manam sanam Kristina Imedadze da Nina Tskrialashvili Parizuli voyajit tkbebian Kesaria Abramidze Mercedes-Benz-is modis kuerolus stumrobda. Chvenma gadamghebma jgupma is megobar mamakatsdan ertad gamoijira. Tumtsa rogorc gaerkva es misi idumali boyfriendi ki ara ubralo megobari biji aghmochnda. Chem megobar bichdan ertad Lexus-dan ertad. Ara ubralo megobrebi ver. Amerikaში სასწავლებლად წასვლამდე ქართულ ფოლოუერებს გული გაუხარა მარიამ აბდუშელიშვილმა. როდესაც ინსტაგრამზე ეროტიკული ფოტოსესიის რამდენიმე სურათი ადვერთა. მარიამი შიშველმგარც ხელით იფარავს და სამწუხაროდ ფოტოების ავტორს არასახელებს. Ქართველი სელებრიტები საფრანგეთში გაიჭრნენ. სოციალური ქსელებიდან ირკვევა, რომ მშობლიური თბილისი დროებით ნინამ და ქრისტინემ დატოვეს და დროს პარიზში სიყვარულის და მოდის დედაქალაქში ატარებენ. მომღერლები მეგობრებს ჯაბა ქარსელაძეს და პიანისტ ნიკა ნიკაშვილს სტუმრობენ და ფოტოებს ფეისბუქის საშუალებით აქტიურად ავრცელებენ. სხვადასხვა ქრისტინეს ჩაცმულობამ დიდი მოწონება დაიმსახურა, თუმცა მედია მისი თავისუფალი სტილი მაშინვე ურსულობას მიაწერა. როგორც ტაბლოიდები წერენ, მომღერალი ბავშვს მეგობარი მამაკაცისგან, ბიზნესმენ ბუბა ქებურიას ვაჟისგან, თორნიკესგან ელოდება. თუმცა ქრისტინემ ხმები მაშინვე ირონიული ხუმრობით უარყო. მთელი ცხოვრება კარგი პრესით ვამაყობდა, ახლა ღიბიანობას მაბრალებენო.